საღამომშვიდობისა, ყოველ ხუთშაბათს უცვლელი დროით თქვენ უყურებთ გადაცემას ჩემი ექიმი. Როგორი უნდა იყოს ორსულობა, რას უნდა მიაქციოთ ყურადღება მომავალმა დედებმა გესტაციის პერიოდში, როგორ ხდება ახალშობილთა მეთვალყურეობა და საჭიროების შემთხვევაში რეანიმაციული მკურნალობა. Ვსაუბრობთ პერინატალურ და ნეონატოლოგიურ, ანუ დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობაზე. სტუდიის სტუმრები არიან ბათუმის საერთაშორისო ჰოსპიტალის მეანგინეკოლოგი მზია ხალვაში და ასევე ბათუმის საერთაშორისო ჰოსპიტალის ნეონატოლოგიური მიმართულების უფროსი ლელა გობაძე. საღამომშვიდობისა, ქაბატონო მზია, ქაბატონო ლელა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩემი გადაცემის სტუმრები. მე ვიცი, რომ გქონდა ძალიან მძიმე და დატვირთული დღე და მიუხედავად ამისა, რომ საღამოს შევხვდით ამ სტუდიაში ერთმანეთს, ეს მართლა ძალიან სასიამოვნოა. დავიწყოთ ქაბატონო ლელა თქვენით და ნეონატოლოგიით, იმიტომ რომ ყველაზე დიდი ინტერესი მაინც ყოველთვის მოდის ახალშობილებზე, ჩვენი მაყურებელი ყოველთვის ინტერესდება თემებით, რომლებიც პატარებს უკავშირდება და პირველი განმარტება ნეონატოლოგია ანუ ახალშობილებთან ურთიერთობა, მოკლედ რას გულისხმობს ჯერ უბრალოდ მონახაზი, წარმოდგენა რომ შეექმნას ჩვენს მაყურებელს, რაზე ვსაუბრობ და შემდეგ უკვე კონკრეტული კითხვებით გავაგრძელებთ. მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. ნეონატოლოგია ბერძნული სიტყვარი, ნეო ახალს ნიშნავს ნატალ დაბადებას და ლოგოს მოწყვრებას. ანუ ნეონატოლოგია ეს არის მეცნიერება, რომელიც მთლიანად შეისწავლის ახალშობის თავისი ფიზიოლოგიითა და ავადმყოფობებით. ეს მოიცავს 0-დან 28 დღეს, რომელიც ასევე დაყოფილია ადრეულ და გვიან ნეონატალურ პერიოდებად, ეს არის 0-დან 7 დღემდე. ადრეული ნეონატალური პერიოდი და გვიანი ნეონატალური პერიოდი 7-დან 28 დღემდე. ასევე ნეონატოლოგია მოიცავს ნაყოფისა და ახალშობილზე მოქმედ გარემო ფაქტორებს, დაავადებას, მკურნალობას, დიაგნოსტიკასა და პრევენციას. პრინციპში ნეონატოლოგები ხართ პირველი რგოლი, რომლებიც ახალშობილებს იბარებთ და მეტიც თქვენ იქნება ეს ფიზიოლოგიური მშობიარობა თუ საკეისრო კვეთა მონაწილეობთ მოკლედ გინეკოლოგებთან ერთად აი ამ ბავშვის დაბადების პროცესში, ხო? რამდენად მნიშვნელოვანია თქვენი ჩართულობა ამ მშობიარობის პროცესში, რას აქცევთ ყურადღებას და როდის იწყება უკვე თქვენი პასუხისმგებლობა, თუ შეიძლება ასე ვთქვათ? დაბადების მომენტიდან იწყება ჩვენი პასუხისმგებლობა, დაბადების მომენტიდან მე ჩვენ ყოფილობთ ამ ახალშობილებს ფიზიოლოგიური ახალშობილები აუცილებლად დედის მკერდზე თავსდებიან დაბადების შემთხვევაში, თუ კი საკეისრო კვეთა არის, ამ შემთხვევაში მამას უწვენთ დედის მაგივრად გულმკერდზე, რათა ადაპტაცია გაცილებით უფრო ადვილად გაიარონ, ვიდრე სხვა შემთხვევაში, რადგან დედა საკეისრო კვეთაზეა ამ შემთხვევაში. ადაპტაცია ტემპერატურასთან, გარემოსთან ძალიან მნიშვნელოვანია ამ ახალშობილების. ერთად ზოგადადაც მოკლედ თანამედროვე მსოფლიო მედიცინაც აღიარებს ხო აი ამას, რომ ძალიან თვითონ პატარისთვისაც, განწყობებისთვის, გარკვეული ხასიათის ჩამოყალიბებაშიც თამაშობს ეს ერთგვარ რაღაცა პოზიტივს ხო? მოკლედ ყველაზე დიდი პრობლემა რაც ახალშობილებს უკავშირდება, ეს არის დღენაკლულობა და მეთანხმებით ალბათ არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ამდენადაც მე გავეცანი ლიტერატურას, ასე არის ხოლმე, რომ ყველაზე მეტად სირთულებს აწყდებით მაშინ იმ ახალშობილებთან თუ კი რაღაცა არის 7-თვიანი თუ რა მნიშვნელობა აქვს დღენაკლული პატარა ხო, რამდენიმე კვირის და ასე შემდეგ. ძირითადად რა ტიპის პრობლემებით იბადებიან ხოლმე და რა ტიპის პრობლემები იჩენს თავს აი ამ დროს? დღენაკლობა არის ძირითადი მთავარი პრობლემა მთელ მსოფლიოში. დღენაკლობის მრავალი მიზეზი არსებობს, დღენაკლობას აქვს თავისი ხარისხები ასევე. მინდა გითხრათ, რომ დღენაკლულად ითვლება ახალშობილი, რომლის გესტაციური ასაკი წარმოადგენს 37 კვირაზე ნაკლებს და წონა 2500 გრამზე ნაკლებს და მინდა გითხრათ აქვე, რომ ცოცხლადშობილად ითვლება ახალშობილი, რომლის გესტაციური ასაკი არის 22 კვირაზე მეტი და 500 გრამზე მეტი. ასევე დღენაკლული და ფიზიოლოგიური ახალშობილი რადიკალურად განსხვავდებიან ერთმანეთისაგან, ეს არ არის ამ შემთხვევაში ექიმის თვალი რომ შეამჩნიოს ეს. დღენაკლი ახალშობილი მორფოფუნქციურად უმწიფარია, სუსტად ყვირის, გარდა ამისა კანის ფიზიოლოგიური თავისებურებები გააჩნიათ, კანი არის მთლიანად ღინღლით დაფარული, ასევე გაშლითი პოზა აქვს, მისი კუნთთა ტონუსი და რეფლექსები არის შესაბამისად დაქვეითებული. ასევე ვიტალური პარამეტრებიც ნაკლები. კი ბატონო, ჩვენ აი თავისებურებებზე უფრო ვრცლად ვისაუბრებთ ქაბატონ ლელა აუცილებლად და ყველა ალბათ ყველა ახალშობილში იქნება ეს დღე, ყველა დღენაკლულ ახალშობილში ალბათ არ არის ყველაფერი ერთად თავმოყრილი, ხო? შეიძლება ინდივიდუალურია, ძალიან ალბათ
ეს მახასიათებლები, მაგრამ აი ამ დღენაკლობაზე, როდესაც ვსაუბრობთ ქალბატონო მზია, ალბათ არის ქალის ჯანმრთელობაზე ძალიან ბევრი დამოკიდებული და იმაზე, როგორი დაიბადება ბავშვი, რა განაპირობებს ნაადრევ მშობიარობას და ასე შემდეგ. რა ხდება ხოლმე მაპროვოცირებელი აი ამ პრობლემის, იმიტომ რომ საკმაოდ რთულია მართლაც მართვა, იმიტომ რომ ჩვენ ვისაუბრებთ ალბათ მე აი ინკუბაციის პერიოდზე, ტემპერატურულ რეჟიმზე, მაგრამ რა ხდება გამომწვევი, რის გამო ძირითად შემთხვევაში პრაქტიკაში უფრო ხშირად? ნაადრევი მშობიარობების მიზეზი ძალიან ბევრია. გამომწვევი ფაქტორებიც მრავალფეროვანია. თავიდანვე ნაადრევი მშობიარობა რომ თავიდან ავიცილოთ, თავიდან აცილება შეიძლება ვერ მოხერხდეს. ყოველთვის არ არის პროგნოზირებადი. არ არის პროგნოზირებადი, ხშირად არ არის პროგნოზირებადი, მაგრამ თუ წინასწარ გავაკეთებთ საპროფილაქტიკო ღონისძიებებს, შეიძლება შევამციროთ ნაადრევი მშობიარობების რიცხვი და შესაბამისად განვახორციელოთ ინტერვენციები ამისათვის. რა არის საჭირო? ქალი უნდა მომზადეს სწორად ორსულობისათვის, ორსულობამდე უნდა მიმართოს დაგეგმარებულ ორსულობას გულისხმობ, დიახ. სამწუხაროდ არ არის ჩვენთან ეს კულტურა, მე როგორც ტენდენცია. ხო, შემოდის. სასურველი იქნება თუ 3-6 თვით ადრე მიმართავს ქალი თავის პირად ექიმს, მოხდება რისკების გამოვლენა, რისკების მინიმუმამდე დაყვანა შესაძლებლობის ფარგლებში, შემდგომ დაგეგმარება, სწორად მართვა, დაორსულება და ანტენატალური მეთვალყურეობის კვალიფიციურად ჩატარება თავისი სრულყოფილი ვიზიტებით. ნაადრევი მშობიარობისთვის სახელმწიფო ზრუნავს ამისათვის, არის სახელმწიფო ვიზიტები, ანტენატალური ვიზიტები უკვე 8 სახელმწიფო ვიზიტია, არის რისკის ორსულები და ამისთვისაც ზრუნავს. ჩვენც ვზრუნავთ რა თქმა უნდა და ოჯახებმაც უნდა იზრუნონ თავიდანვე. ოღონდ თქვენ ახსენეთ, რომ აი მიდის ტენდენცია იქითკენ, რომ ქალები სწავლობენ კულტურას, რომ დაგეგმონ და ეს დაგეგმილი ორსულობა იყოს უფრო წარმატებული და უფრო აი მისი მოლოდინი რომ ყველაფერი დასრულდება კარგით, უფრო მეტი არსებობს, ხო, ამის შანსი ძალიან მაღალია. თუმცა ეს ალბათ ცოტას გადაუხვევ და ამიტომ ვიტყვი, არის მეორე და მომდევნო ორსულობაზე, იმიტომ რომ მე ეჭვება, რომ ეხა დედები პირველივე ორსულობას რაღაც ესე გეგმავდნენ და ესეთი გულისყურით ეპყრობოდნენ, იმიტომ რომ იქ რაღაცა გამოცდილების დეფიციტიც არის. მოდის მაგალითად მწევილი ქალი და კითხულობს გეგმავ ორსულობას რამდენი თვით ადრე შეიძლება რომ მივატოვო. ეს ახლა ერთეული შემთხვევებია, მაგრამ არის ასეთი შემთხვევები. ხო, სამწუხაროდ ხოლო თამბაქოზე არ არის, ხო, იქ რაღაცა შინაგანი რაღაცა პათოლოგიები არის. ბევრი პრობლემებია იქ, როგორც ქცევის რეჟიმი, კვების ნორმები, ფსიქოლოგიური, სოციალური მდგომარეობები და სხვა იგივე ანთებითი პროცესები, რასაც აი ელემენტარულად სიმსუქნე ძალიან დიდ პრობლემებს იწვევს შემდგომში, აი როგორც ორსულობის, ისე მშობიარობის პერიოდში და აი ხომ შეიძლება ვთქვათ ეს სიმსუქნის კორექცია განვახორციელოთ ორსულობამდე და შემდგომ დავგეგმოთ ორსულობა, რომელიც შეამცირებს გარკვეულწილად თუმცა ბოლომდე ვერ აღმოფხრის ნაადრევი მშობიარობების რიცხვს. ეს ერთ-ერთი მაგალითია მხოლოდ. კი ბატონო, ქალბატონ ლელასთან გადავალ და დაგიბრუნდებით აუცილებლად. ქალბატონ ლელა, მოკლედ ჩვენ გავჩერდით იქ თუ როგორი უნდა იყოს ადაპტაციის პროცესი ახალშობილის, იქ ალბათ პირველი რაც არის ეს არის რომ გადავიდეს ფილტვებით სუნთქვაზე, გაიხსნას ხო, აი როგორ არის მოკლედ რას, აი დაიბადა ბავშვი და როგორ ხდება მისი ახალშობილის შეფასება. ფიზიოლოგიური ახალშობილი აუცილებლად როგორც კი იბადება ყვირის საკმაოდ ხმამაღლა. ამის შემდეგ მისი შეფასება ხდება კანის საფარველის მეშვეობით, რამდენად გავარდისფერ და ის, ამის შემდეგ თავსდება დედის მკერდზე, ბავშვს უნდა ქონდეს ძიების რეფლექსი, უნდა მოძებნოს ძუძუ, თუ ეს ყველაფერი არ არის, ანუ ადაპტაცია ვერ განიცადა სწრაფად გარემოსთან დაირღვა მისი ტემპერატურული რეჟიმი, ანუ გახდა თერმოლაბილური, მაშინ საჭიროებს განსაკუთრებით მეთვალყურეობას და დაკვირვებას. ასეთ შემთხვევაში უკვე ინტენსიური თერაპიის გაყოფილებაში უნდა გადავიდეს და მოხდეს მისი სრული შეფასება, სრულფასოვანი, რომ შემდგომ გართულებებს არ ქონდეს ადგილი.
დიახ, ჩვენ მაყურებელი ინტერესდებოდა სამწუხაროდ სტუდიაში ვერ დაგვიკავშირდა პროდიუსერთან რეკავდა კითხვით, როგორ ხდება საკეისროთი დაბადებული ბავშვების შეფასება თუ აი იმ შემთხვევაში, როდესაც დღენაკულობაზე არ გვაქვს საქმე და ჯანმრთელი ბავშვი დაიბადა, ისინი აქვს განცდა, რომ რაღაცა მაინც არ არის შეფასების სისტემა ისეთი სრულყოფილი, როგორც ფიზიოლოგიურად დაბადებული, ფიზიოლოგიურ გზით დაბადებული ბავშვის შემთხვევაში. ანუ ეს უკვე ნიშნა, მე გამიგია მაგალითად, რომ არ აქვს ისეთი იმუნური სისტემა საკეისროთი დაბადებულ ბავშვს, როგორც ფიზიოლოგიური გზით დაბადებულს. ანუ ეს არის ის, რაზეც თქვა შესაძლოა ჩვენი მაყურებელი საუბრობდა, თუ არის სხვა ფაქტორები, რის გამოც არ არის ისეთი სრულყოფილი შეფასების სისტემა. რა თქმა უნდა, პრიორიტეტი არის ფიზიოლოგიური მშობიარობა, მაგრამ არსებობს მდგომარეობები, როდესაც აუცილებელი არის საკეისრო კვეთის ჩატარება. განსაკუთრებით თუ არის მესამე და მეტი მშობიარობა, ორსულობა, ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, იმუნიტეტი ასეთი ახალშობილებისა გაცილებით უფრო დაბალია და მაღალი რისკის ახალშობილები არიან ნაკეისრაელი ახალშობილები, ვიდრე ფიზიოლოგიურად დაბადებული ახალშობილები, თუმცა შეფასების კუთხით თქვენს მაყურებელს ვერ დავეთანხმები, შეფასება ერთ შემთხვევაშიც და მეორე შემთხვევაშიც აბსოლუტურად სრულფასოვანი ხდება, განსხვავება არ არის. მშობიარობას ესწრება სრულფასოვანი ბრიგადა ყოველთვის, ისაც შეუძლია შეფასებაც და შესაბამისი დახმარების გაწევა. კი ბატონო, და აი ის რომ ამოვწუროთ ადაპტაციის პროცესი, აი, როდესაც არის დარღვევა, აი ან ადაპტაციის, რას ექცევა ამ დროს ხოლმე ყურადღება? იქ გულისცემის სიხშირეს, თქვათ, სუნთქვის სიხშირეს, თუ ასე შემდეგ. ადაპტაციის დარღვევის შემთხვევაში აუცილებლად გასათვალისწინებელია სხვადასხვა რისკ ფაქტორები, მათ შორის ანამნეზიც. დედის ანამნეზით, რა ანამნეზის მტარებელია დედა, მაგრამ თუ დარღვეულია ეს ადაპტაციის პერიოდი, აუცილებლად პირველ რიგში ახალშობილები არიან თერმოლაბილურები, ვერ ინარჩუნებენ გლუკოზის შესაბამის დონეს, ვერ ეჭიდებიან ძუძუს, მათი კანისფერი არის სხვანაირი, მათი სუნთქვის რიტმი ირღვევა, რომელიც ვიზუალურადაც კარგად ჩანს და ამის გაკონტროლების პრობლემა ჯანგბადით ალბათ ხო? ამის გაკონტროლება შესაძლებელია სატურომეტრით, როდესაც ეჭვს მიიტანს ექიმი რომელიმე პათოლოგიაზე ან სუნთქვის დარღვევაზე. მოდი, როგორი უნდა იყოს ზღვრული ნორმა და სად არის დარღვევები, ამაზე ვისაუბრებთ. მაყურებელი გველოდება, უპასუხოთ და შემდეგ გავაგრძელოთ. საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. გამარჯობათ, მივესალმები მორიე ქალბატონს. ასეთი შეკითხვა მაქვს მე, დედათა და ახალშობილთა ჯანმრთელობა. რომელ წელს აღერვებს ჯანდაცვის სამინისტროს ან რომელიმე ბათუმის კლინიკას მაპატიეთ, ბოდიში უნდა მოგიხადოთ, ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურებთ, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენთან არ არის ის სტუმრები ამ წუთას სტუდიაში, რომელსაც შეუძლია ამ კითხვაზე პასუხი გაგცეთ, ეს უფრო ჯანდაცვის სისტემის პრეროგატივაა, მე მგონი, იმიტომ რომ ხო მართლაც ბოლო პერიოდში იყო შემთხვევები, რის გამოც მე მესმის თქვენი საზოგადოების განწყობაც ასე თუ ისე, მაგრამ ეს ყველაფერი არის ინდივიდუალური შეფასების საგანი. და ჩვენ საუბრობდით რიტმებზე, ხო? ანუ როგორი უნდა იყოს აი ეს სიჩქარე დავშვათ გულისცემის და იქ თქვენ რაღაცა საზომერთებლებზე საუბრობდით შეფასების ნაწილში, ხო? დიახ, გულის რიტმის სიჩქარე დროულ ახალშობილებში და დღენაკლ ახალშობილებშიც მათ შორის 160-ზე მეტი არ უნდა იყოს და 100 ნაკლები არ უნდა იყოს. უკვე როდესაც გულისცემის რიტმი არის 60 ნაკლები, მაშინ უკვე რეანიმაციული ღონისძიებების, სერიოზული რეანიმაციული ღონისძიებების ჩატარება არის აუცილებელი. გარდა ამისა იზომება სატურაცია. სატურაცია ნიშნავს ჟანგბადის გაჯერებას სისხლში, რაც პირდაპირ მიუთითებს ბავშვს რა ტიპის დახმარება სჭირდება. ეს განსაკუთრებით ეხება სუნთქვით პრობლემებს, რა თქმა უნდა, და მოხდეს უნდა ჩატარდეს ამის პრევენცია შესაბამისი დონეების მიხედვით. დაქვეითებული კუნთოვანი ტონუსი ხშირად გვესმის ხოლმე ნეონატოლოგებისგან, ან დაბალი არტერიული წნევა, რა განაპირობებს ამას? ესეც არის გესტაციის პერიოდში დედიდან გადმოყოლილი პრობლემები, თუ შეიძლება დამოუკიდებლად იყოს, თქვა, თუნდაც არ იყოს ბავშვი დღენაკლული ამ შემთხვევაში. რა თქმა უნდა არსებობს ასეთი, თუმცა ეს ყველაფერი აუცილებლად ამას მიზეზი აქვს ყველაფერს. თავისთავად ბავშვი იბადება დედისგან არის მრავალი მიზეზი, ეს შეიძლება იყოს ინფექციური პრობლემები ძირითადად, სხვადასხვა გესტოზები და რა თქმა უნდა შეიძლება განვითარდეს ეს ფიზიოლოგიურ ახალშობილებში. ფიზიოლოგიური ახალშობილობა არ ნიშნავს იმას, რომ ადაპტაციის პერიოდში არ გამოვლინდება არაფერი. ესენი არიან მაღალი რისკის ახალშობილები და ადაპტაციის პერიოდი ზუსტად იმას ნიშნავს, რომ აქვს ამ ახალშობილზე დაკვირვების საათები არსებობს, უნდა გაიაროს ეს ადაპტაციის პერიოდი. და ექიმი ახორციელებს მეთვალყურეობას, რამდენად დაძლევს ან ვერ დაძლევს და ჩაერიოს შესაბამისად. თუ საჭიროება იქნება ამ შემთხვევაში.
კი ბატონო, ქაბატონო მზია, თქვენ გითხავთ, აი რას აქვს მნიშვნელობა, რამდენად უპრობლემოდ ან რა პრობლემები იჩენს თავს თვითონ მშობიარობის პროცესში, რაც შემდგომ შეიძლება ნეგატიურად აისახოს ახალშობილზე და მას დაჭერს დამატებითი რეანიმაციული პრობლემები. თვითონ მშობიარობის პროცესში თუ არის რაიმე ცვლილებები, ხდება ხოლმე პრაქტიკაში ისეთი, რამაც შეიძლება ესე გავლენები იქონიოს უკვე ნაყოფზე თუ ახალშობილზე. მშობიარობის პროცესში მიმდინარეობს მკაცრი მეთვალყურეობა, როგორც დედის, ისე ნაყოფის მდგომარეობის. არის სპეციალური ტესტები, არის ელექტრონული კარდიოტოხოგრამა, რომელიც ყველა კლინიკაში მოიპოვება, მიდის მონიტორინგი როგორც დედის, ისე ნაყოფის და ამ მონიტორინგის საფუძველზე, შესაბამისი მონაცემების საფუძველზე ხდება ამა თუ იმ გადაწყვეტილების მიღება. თუ ნორმალურად მიმდინარეობს პროცესი მშობიარობს, თუ იცვლება მონაცემები, შესაბამისად იგეგმება საკეისრო კვეთა. აი მაგალითად მთელი 9 თვის განმავლობაში 40 კვირის განმავლობაში მიდიოდა ორსულობა ისე როგორც უნდა წარიმართოს ნორმალურ ჯანმრთელი ქალის შემთხვევაში, მაგრამ ალბათ ხდება პრაქტიკაში ისე რომ უშუალოდ მშობიარობის ან საკეისრო კვეთის მომენტში არის რაღაცა გართულებები, რამაც შეიძლება იქონიოს გავლენა თუ ხდება ხოლმე აი ან წნევის ცვალებადობა უკვე დედის რაც შემდგომ ნაყოფსაც ნეგატიურად აისახება მაგალითისთვის ყველაფერი შესაძლებელია მშობიარობის პერიოდში და საკეისრო კვეთის დროსაც, მაგრამ წინაპირობა ყოველთვის არსებობს. ეს თავი მაინც არის დასაწყისი. ვიდრე დადგება მშობიარობის მომენტი. ეს დაორსულობამდე რისკ ფაქტორები უნდა იქნეს გათვალისწინებული, ის სომატური დაავადებები, რაც ქალს აქვს. ეს მიზეზები მხოლოდ დედის მხრივაც არ არის ნაყოფის მხრიდან გამოწვეული მიზეზები, იგივე ინფექციები ახსენა ქალბატონმა. დიახ. ლელამ ეს ინფექციები ხდება სხეულის სხვადასხვა უბნიდან საშვილოსნოს გრუში აინფიცირებს ნაყოფს. ეს ნაყოფი განიცდის პათოლოგიურ ცვლილებებს, თუნდაც სუნთქვის მხრივ, სხვა მხრივ, რასაც შემდგომში ვღებულობთ ასეთ შედეგებს ნაადრევი ზრდაგანვითარების შეფერხებით და შემდგომ ნაადრევი მშობიარობით. დიახ. და ჩვენ ქალბატონებად გადაცემის დასაწყისში თქვენ ახსენეთ, რომ ნაადრევი მშობიარობა, როდესაც არის სახეზე, ყველაზე თვალში საცემი და ესეთი წვავი პრობლემა არის წონის ნაკლებობა, ხო, თუ არ ვცდები 2500 გრამზე, როდესაც ნაკლები არის. რა საფრთხეებს უქმნის ამდენად მცირე წონა ახალშობილს, რა შეიძლება არ წავიდეს ისე შემდგომში, როგორც უნდა იყოს? მცირე წონის ნაყოფი, რაც რომ მცირე წონის არის ნაყოფი თავისთავად გულისხმობს, რომ უფრო მეტია პრობლემა. ანუ დღენაკლობას გააჩნია თავისი ხარისხები, თუნდაც წონის მიხედვით, არა მარტო გესტაციის წონის მიხედვითაც. 2500 გრამზე ნაკლები ახალშობილი, ეს არის მცირე მასის ახალშობილი, 1500 გრამზე ნაკლები მასის ახალშობილი, ეს არის ძალიან მცირე მასის ახალშობილი და 1000 გრამზე ნაკლები მასის ახალშობილი, ეს არის ექსტრემალურად მცირე მასის ახალშობილი. რაც უფრო დღენაკლია ახალშობილი, მით უფრო ნაკლებია მისი წონა, მით უფრო უჭირს გარემოსთან ადაპტაცია, მით უფრო მეტი ჩარევა და მზრუნველობა სჭირდება და მით უფრო მეტია მისი პრობლემები. გარდა ამისა მოითხოვენ განსაკუთრებულ ყურადღებას მზრუნველობასა და ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. აი რა ტიპის პრობლემები ექმნებათ მაგალითად, აი როდესაც ესეთი ნაკლები წონაა ესეთი თვალში საცემი. ანუ კვების მხრივ უჭირთ საკვების მიღება დაუშვათ თუ აი მოძრაობები ან არ ვიცი ნეირო პრობლემები. ნაკლები წონა და დღენაკლობა და დაბალი გესტაცია თავისთავად ნიშნავს, შეიძლება ყველაფერი ერთად იყოს გაერთიანებული თავისთავად დაწყებული სუნთქვის დარღვევებიდან, სუნთქვითი პრობლემებიდან, ეს შეიძლება იყოს კვირტნაწლავის ტრაქტის პრობლემები, ნევროლოგიური პრობლემები, განვითარების პრობლემები, ზრდაში ჩამორჩენის პრობლემები და ასე შემდეგ, რასაც სჭირდება ძალიან სერიოზული მეთვალყურეობა და მკურნალობა არც ისე მარტივია ერთი სიტყვით რო ვთქვათ. მაგრამ არსებობს დღენაკლობის რისკების შემცირების პრევენციაც, რა თქმა უნდა. აი ამაზე ვისაუბრებ, უბრალოდ ვიდრე კითხავთ, კიდევ ერთი მაყურებელს სურდა დაკავშირება სტუდიაში სამწუხაროდ, აი იქით უკვე საეთეროში მოხდა მისი ზარი. აქვს ამბობს რომ რა უფრო უმჯობესია, ანუ ქაბატონი ამბობს რომ როდესაც 7 თვის არის ნაყოფი, როდესაც იბადება თუ როცა 8 თვის არის უკვე ნაყოფი, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ქაბატონი ამბობდა რომ მე მსმენია რომ
უფრო საშიშია 8 თვიანი ბავშვი დაიბადოს, ვიდრე 7 თვის ასაკში. ანუ აქვს რეალურად მცდარია თუ რამდენად ლოგიკასთან არის ახლოს მინდა გითხრათ, ეს არის მითი, რომ 7 თვიანი ახალშობილი ჯობია 8 თვიანს, ეს მეც გამიგია და ყველას გაუგია, მაგრამ მინდა დაგარწმუნოთ, რომ ეს ასე არ არის. რაც უფრო მაღალი გესტაცია არის ახალშობილისთვის, შესაბამისად მაღალი წონა არის და ნაკლები რისკებია, ანუ უფრო მიახლოებულია ფიზიოლოგიასთან, ეს ნიშნავს ამას. კი ბატონო. და ყველაზე ოქრო სტანდარტი და რაც მედიცინაში გამოგონებულა, მე მგონი დღენაკლული ბავშვებისთვის ეს არის ინკუბატორი, ხო? ინკუბაცია, ეს მოთავსება, რითაც უზრუნველყოფთ როგორც ბავშვის ტემპერატურის შენარჩუნებას, სითბოს, ყველაზე მთავარი პრინციპი ეს არის, ხო? მე მგონი ტემპერატურული რეჟიმის დაცვა, რაც მიახლოებულია დედის მუცელთან. ხო, აი აქ როგორ ხდება, მოკლედ, განთავსება, მართვა და მხოლოდ ინკუბაციაც არ არის. ყველაზე მთავარს ვერ ვიტყოდი, მაგრამ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რგოლი არის ინკუბატორი, ანუ კუვეზი, ეგრეთ წოდებული. ინკუბატორი ეს არის დედის საშვილოსნებთან მიახლოებული გარემოს შექმნა მაქსიმალურად, სადაც შესაძლებელია გესტაციისა და ასაკის მიხედვით პაციენტზე მორგება ტემპერატურული რეჟიმისა და ტენიანობის რეჟიმისა. გარდა ამისა, ინკუბატორში ახალშობილი არის შიშველი, ადვილად ხორციელდება მისი მონიტორინგი და შეიძლება ეს იყოს ტრანსპორტირების ყველაზე კარგი საშუალება საჭიროების შემთხვევაში. აორტისა და ფილტვის არტერის დამაკავშირებელი სისხლძარღვების დახურვაც არის ყველაზე ხშირად, როგორც მე მსმენია მედიკოსებისგან და სხვა დროსაც დაახლოებით იგივე თემებზე ყოფილა ამ სტუდიაში საუბარი და სპეციალისტებსაც ალბათ დაეთანხმებით თქვენ კოლეგებსაც, რომ ეს არის ერთ-ერთი მწვავე პრობლემა. რამდენად სარისკოა და რა ღონისძიებებს ატარებთ იმისთვის, რომ ეს ბალანსი იყოს აღდგენილი ან არ დაირღვას? ღია არტერიული სადიდანური იხურება დაბადების შემდეგ შეიძლება მოგვიანებითაც დაიხუროს, მაგრამ შეიძლება გახანგრძლივდეს მისი დახურვა და ეს ნამდვილად დიდი პრობლემა არის. შეიძლება ეს იყოს სიცოცხლესთან შეუთავსებელიც. ასეთ დროს, როდესაც რისკები არსებობს ამისა, აუცილებლად ხორციელდება ეხოსკოპიის გადაღება, შემდგომ კარდიოლოგის ჩართულობა არის ამ მომენტში და თუ კი შესაძლებელი არის, რა თქმა უნდა, კონსერვატული მკურნალობა, ანუ მედიკამენტოზური მკურნალობა ვერთვებით, მედიკამენტებით, მაგრამ არის სამწუხაროდ ისეთი მდგომარეობებიც, რომლებიც კარდიოქირურგიულ ჩარევებს მოითხოვს და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, პაციენტთან და კლინიკასთან შეთანხმებით აუცილებლად ხორციელდება პაციენტის რეფერალი სპეციალურ კლინიკაში, მაგრამ ეს ფიზიოლოგიურ ახალშობილებში არის ახალი დანერგილი, ამას ქვია გულისთან დაყოლილი პათოლოგიების სკრინინგი, რომელიც ყოველ დაბადებულ ახალშობილთან ხორციელდება და ეჭვის გამოვლინის შემთხვევაში უკვე მივდივართ ეხოსკოპიაზე და გადის შემდგომ ეტაპებს საჭიროების მიხედვით. მე მგონი ეს ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა მედიცინაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ახალშობილი შემდგომ უკვე ვლინდებოდა ესათვის პათოლოგიები. რამ შეიძლება შეუშალოს ხელი მუცლად ყოფნის პერიოდში ნაყოფის ზრდა განვითარებას? არის იქ ალბათ გარკვეული ვირუსებიც, ინფექციებიც, ეს მავნეჩვეები და ცხოვრების წესზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, უფრო ისეთი სერიოზული. პირველ რიგში ინფექცია, აი როგორც აღნიშნე, ეს ინფექციები, რომელიც ხდება დედის სხვადასხვა უბნიდან საშვილოსნოს ღრუში, იწვევს ზრდა განვითარების შეფერხებას. ნაყოფის გენეტიკური ანომალიები ესეც იწვევს პრობლემებს შემდგომისთვის, მცირეწყლიანობა, მრავალწყლიანობა. აი ამის დაბალანსება შესაძლებელია ქაბატონო მზია, რომ მორცლობის პერიოდში იყოს აი ის არ იყოს ან მცირეწყლიანობა, ან ჭარბწყლიანობა, იმიტომ რომ მე მაგალითად ხშირად გამიგონია საახლობლოში, რომ აი რაღაცა ძილიწინ ბევრ წყალს არ დავლევ მაინც, რაღაცა გამეცდება დამოკიდებული და მითები. მითებია ეს ყველაფერი. ხო, ან როგორ შეიძლება დავიზღვიოთ თავი, ან თქვენი რჩევა თუ არის ხელოვნურად ან პრეპარატების, მედიკამენტების დახმარებით, აი ამის არიდება თავიდან შესაძლებელი, რომ არ განვითარდეს ჭარბწყლიანობა, ან თუნდაც თავიდანვე შესაძლებელია თუ აი სკრინინგი ტარდება მაგალითად პირველ ტრიმესტრში შარდის ბაქტერიოლოგიური გამოკვლევა, თუ ამოითესა ინფექცია, უნდა ჩატარდეს შესაბამისი მკურნალობა. ვაკეთებთ 35-37 კვირაზე გამოკვლევას, ნაცხის ბაქტერიოლოგიურ გამოკვლევას ვაკეთებთ და შესაბამისად უტარდება მკურნალობა. ჩვეულებრივად პროტოკოლით მოწოდებული ღონისძიებები უნდა ჩატარდეს, ამის საპროფილაქტიკოდ, რომ შემდგომში
თავიდან ავიცილოთ ბოლომდე ვერ ავიცილებთ მაინც, მაგრამ რაღაცა დონით შევამცირებთ აი ამ რისკებს. სწორად ჩატარებული მკურნალობით ავიცილებთ რისკებს. რეზუსვარყოფითი ჯგუფის მქონე ქალბატონები, ესეც არის აი მაყურებლის კითხვა, დიახ, რაღაც განსაკუთრებულ ყურადღებას საჭიროებენ ალბათ. რა არის ამ დროს მნიშვნელოვანი, რომ რაღაცა ის გარკვეული საფრთხეები, რასაც ელოდებით ხოლმე, რომ შეიძლება რა რისკებს ელოდებით ხოლმე ამ შემთხვევაში, რა შეიძლება ყველაზე უარესი შედეგი დადგეს, როდესაც რეზუსვარყოფითი გვაქვს ახეზე ქალბატონი არის აი ამ ჯგუფის მატარებელი და როგორია ამ შემთხვევაში პრევენცია? აბსოლუტური პრევენცია ალბათ არც არსებობს ამას. აბსოლუტური პრევენცია არ არსებობს, მაგრამ ტარდება აქაც ვიზიტების დროს სინჯები, ისაზღვრება ანტისხეულები, შესაბამისი ანტისხეულები, 28 კვირაზე კეთდება ანტირეზუს იმუნოგლობულინის შემდგომი ორსულობის პრევენციისათვის და მშობიარობის შემდგომ პერიოდშიც კეთდება ანტირეზუს იმუნოგლობულინი. შემდგომი ორსულობის დროს შესაბამისად ხორციელდება ეს ინტერვენციები ორსულობაზე დადგომისთანავე. კი ბატონო, ჩვენ რეკლამის დროა გადაცემაში ქალბატონზეა, მაგრამ ვიდრე რეკლამაზე გავალთ, ქალბატონ ლელას ვკითხავ, როდესაც დედა არის რეზუსვარყოფითი და აი დაიბადა ნაყოფი, აი ამ ნაყოფში თუ იკვლევთ არის რაიმე, რასაც განსაზღვრავთ აუცილებლად, იმიტომ რომ დედიდან შეიძლება რაღაცა ვინაიდან იყო რეზუსვარყოფითის მატარებელი, რაღაცა ბავშვზე გადმოვიდეს გარკვეული რისკები. რა თქმა უნდა, თუ არის შეუთავსებლობა ნაყოფისა დედის ჯგუფობრივი და შეუთავსებლობა ამ შემთხვევაში ბილირუბინს ვაბარებთ. აი ეგრეთ წოდებულს, თუ საჭიროა ხდება შემდგომი, თუ მაღალია ეს ციფრები, ხორციელდება მისი შემდგომი მკურნალობა და ბავშვებს შესაძლებელია დედებს ამ შემთხვევაში უბრალოდ იმუნოგლობულინის თუ გეგმავს რა თქმა უნდა შემდგომ ორსულობას. ამ დროს აი ძუძუთი კვება რამდენად მიზანშეწონილია. მიზანშეწონილია ნებისმიერ შემთხვევაში. ესეც მითია, რაც არსებობს მოკლედ გავრცელებული. კი ბატონო, ჩვენ ვისაუბრეთ პრინციპში ძალიან ბევრი იმაზე, თუ რა არის შეუთავსებელი, რა არის ნორმალური, როდესაც არის დღენაკლული ახალშობილი ან ფიზიოლოგიური მშობიარობის შემთხვევები და ალბათ მეორე ბლოკში ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს იმით, თუ რა ვადაში უნდა მოხდეს აი ამ დარღვევების აღმოფხვრა და როდის შეიძლება როგორ ხდება მართვა უკვე რეანიმაციულად და როდის არის ის საგანგაშო მდგომარეობა რა ვადაშიც თუ არ გამოსწორდა, არ აღსდგა ნორმალური სუნთქვა და მოკლედ ჯანგბადის გაჯერება სისხლში თუ აქვს აი ამას მოკლედ გარკვეული ვადები, ხო, რომ აი მაგალითად 24 საათში 48 საათში და თუ არა შემდგომ რა და როგორ ხდება. გავაგრძელებთ რეკლამის შემდეგ საუბარს. ჩემი ექიმი დროს რეკლამას უთმობ, სულ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით და გველოდეთ. ჩემი ექიმი რეკლამის შემდეგ ისევ პირდაპირ ეთერშია დღეს დედათა და ახალშობილთა ჯანმრთელობაზე ვსაუბრობთ გადაცემის სტუმრები არიან ბათუმის საერთაშორისო ჰოსპიტალის მეან-გინეკოლოგი მზია ხალვაში და ასევე ბათუმის საერთაშორისო ჰოსპიტალის ნეონატოლოგიური მიმართულების უფროსი ლელა გობაძე. გავაგრძელებ მოკლედ ქალბატონ ლელა საუბარს ისევ თქვენით დავიწყებ. მოკლედ აი ვისაუბრეთ იმ პრობლემებზე, რაც შეიძლება ახალშობილებში განვითარდეს. არის თუ არა განსაზღვრული ვადები, რა ვადაშიც მოკლედ უნდა გამოსწორდეს ეს მდგომარეობა, აღდგეს ნორმალური სუნთქვის რიტმი, გაჯერდეს თქვათ ფილტვი თუ სისხლის ჟანგბადი და ასე შემდეგ ის პათოლოგიები, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ და როდის დგება უკვე საგანგაშო მდგომარეობა, აი რომ დაირღვა ეს ვადები, თუ აი ამ ვადაში ამ შედეგს ვერ მივაღწევდით და უკვე მძიმდება მდგომარეობა და გადავდივართ დაუშვათ რეანიმაციაში. ფიზიოლოგიურ ახალშობილს ადაპტაციის პერიოდი აქვს სადღაც 4-6 საათი. ავადაში თუ ეს ყველაფერი არ ალაგდება, დაუშვათ სუნთქვის დარღვევები ამ შემთხვევაში აუცილებლად ინტენსიურ თერაპიაში უნდა მოთავსდეს. მაგრამ რაც შეეხება სხვა ვადებს კონკრეტულად, როცა დარღვევები არის სუნთქვის რითმის, ან მაგალითად ინფექცია გამოვლინდება თუ კუჭნაწლავის სხვადასხვა პრობლემები თუ ნევროლოგიური დარღვევები, აი ამას ვადა არ აქვს. სამწუხაროდ ახალშობილები არიან აბსოლუტურად არაპროგნოზირებადი ადამიანები, რომლებთანაც შეიძლება მოწმენდილცაზე ესე ვთქვათ დაირღვეს და ძალიან გაფუჭდეს და გართულდეს რაღაცები და ძიმე პაციენტებთან გამოსწორდეს. ანუ აქ არა გვაქვს მუდმივი სტაბილურობის შეგრძნება. დღეს შეიძლება იყოს ყველაფერი ნორმალურად, ხვალ შეიძლება შეიცვალოს. ამიტომ ესენი არიან არაპროგნოზირებადი პაწაწუნები ბავშვები.
ინფექციების განვითარების რისკი არის ყველაზე დიდი რისკი, რაც დღენაკრულებში არსებობს, რამდენად მაღალია და რამდენად აქვთ მათ იმუნიტეტი და ძალა იმის, ახალშობილს, რომ რაღაცა ამა თუ იმ ბაქტერიას გაუწევს წინააღმდეგობა. თვითონ ინფექცია შეიძლება იყოს დღენაკულობის მიზეზიც, ასე რომ შეიძლება ამის განმარტების გაკეთება. ინფექცია ძალიან ხშირად არის დღენაკულობის გამომწვევი. ამ ბავშვებს არა აქვთ განვითარებული შესაბამისი იმუნიტეტი, რა თქმა უნდა, ვერ ებრძვიან ამ ბაქტერიებს და სჭირდებათ ჩვენი დახმარება. ნებისმიერი გზით შეიძლება მათთან ამ ინფექციის მიტანა ინვაზიურადაც. მინდა იმის ხმა, რომ სოფლიოში არსებობს ეხა ესეთი პრობლემა, რასაც ქვია ჰოსპიტალური შტამები. გარდა იმისა, რომ დედისგან აქვს ამ ბავშვს ინფექცია თუ სხვა მიზეზები არსებობს ჰოსპიტალური შტამები, რომელსაც მთელი მსოფლიო ებრძვის და მისგან პრევენცია მხოლოდ არის ასეპტიკა, ანტისეპტიკის ძალიან ზუსტი დაცვა, ხელების დაბანა, დამუშავება, სწორი მუშაობა სანიტარულ-ჰიგიენური ნორმების დაცვა და მკურნალობა თავისთავად ანტიბაქტერიული და მინდა აღვნიშნო, რომ რაციონალური ანტიბიოტიკოთერაპია ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. არარაციონალურ ანტიბიოტიკოთერაპიამ შეიძლება ძალიან შორეულ პერსპექტივაზე დიდი გავლენა იქონიოს ახალშობილებზე და ცუდი გავლენა სამწუხაროდ. კი ბატონო, ვინაიდან იმუნიტეტი ვახსენე, ქაბატონზე თქვენთან მექნება შემდეგი შეკითხვა, იმიტომ რომ ალბათ არის რამდენად ძლიერი იმუნური სისტემა ექნება ახალშობილს, ესეც დამოკიდებული გესტაციაზე. არ ვიცი, ამას თქვენ უფრო უკეთესად ახსნით ალბათ. როგორ გაატარებს დედა 9 თვეს? აქვს თუ არა მას მნიშვნელობა და რაზე არის დამოკიდებული, რამდენად არის თუ არა ორსულობის პერიოდზე დამოკიდებული იმუნური სისტემა შემდგომ ახალშობილს? ზოგადად ორსულობის პერიოდში იმუნური სისტემა ქვეითდება ქალის ორგანიზმის. ამიტომაც ორსულობამდე ძლიერი იმუნიტეტი განაპირობებს მშობიარობის ორსულობის პერიოდშიც იმუნიტეტის კი, დახმარებით, ხო, ვიტამინებით და ასე შემდეგ ხდება, მაგრამ მე უფრო მაინტერესებს ახალშობილის იმუნური, იმიტომ რომ მე მგონი ეს იმუნური სისტემა ყალიბდება მუცლად ყოფნის პერიოდში, ხო? და არის თუ არა ეს დამოკიდებული თვით დედაზე, აი მის ყვებაზე? დედა ძლიერია იმუნური სისტემა, შესაბამისად ნაყოფის იმუნური სისტემაც ძლიერია, ვინაიდან დედიდან ხდება ამ ნაყოფის გამოზრდა, ესე ვთქვათ, ასე რომ დედის ჯანმრთელობაზე ბევრია დამოკიდებული. აი ხშირად მაგალითად არის ასე ყოველ შემთხვევაში ამბობენ რომ იცით რა უყვართ ძალიან ბევრი მედიკამენტების ან ვიტამინების დანიშვნა გინეკოლოგებს ორსული ქალბატონებისთვის იმისთვის რომ გააძლიერონ იმუნური სისტემა. ხომ ანუ როგორ არის აი თანამედროვე პროტოკოლებით მოწოდებული აი დამხმარე პრეპარატები არის უმჯობესი თუ დავუშვათ იგივე ესათვის ვიტამინი მივიღოთ მაგალითად ხილის სახით რაღაცა უფრო ცოტა სხვაგვარად გავაძლიეროთ ორგანიზმი. ნორმალურ პირობებში ცხოვრობს ნორმალურად იკვებება, არ საჭიროებს ვიტამინების და მსგავსი მედიკამენტების დამატებას. ნაკლებად მედიკამენტების ჩარევით. ორსულობა არის ფიზიოლოგიური მდგომარეობა და უნდა მივცეთ საშუალება იმის, რომ მივიდეს ფიზიოლოგიურად ბოლომდე. მაგრამ მაინც რაღაცა სპეციფიური მდგომარეობა, ხო, განსაკუთრებული მდგომარეობა ორსულობა. ხელმძღვანელობთ პროტოკოლებით და შესაბამისად თუ ამის აუცილებლობა არის, ინდივიდუალურად ვუდგებით, მაგრამ სწორი კვება, ჯანსაღი ცხოვრების წესი, ახლა თუ ორსული ღამის თენებით მუშაობს 24 საათი, აქვს სტრესები ოჯახში, არის დამატების პრობლემებს. რა თქმა უნდა, იწვევს პრობლემებს. ეს ყველაფერი თუ მოგვარებულია, ნორმალური კვებაა, ოჯახის მხრიდან ზრუნველობა არის. როდესაც ვერ იღებენ ქალბატონზე, აი ხომ არის მაგალითად მე მეგობარი მყავდა, მაგალითად 9 თვის განმავლობაში ჭამდა მხოლოდ ვაშლს. აი სხვა მოთხოვნილება არ ქონ თუ დააძალებდი მაგალითად რაღაცა წვნიანი მიეღო, ანუ ვაშლით გაიზარდა, მოკლედ ეს ბავშვი არ ვიცი ვაშლის გარდა მე მგონი მუსაწყობნის პერიოდში ბავშვს არ ქონდა არანაირი სხვა მიღებული დაიბადა არ ვიცი საბედნიეროდ ძალიან კარგი ჯანმრთელი ახალშობილი. ან არის მაგალითად ორსულები, რომელიც მიდრეკილი არიან რაღაცა სპეციფიური გემოებისთვის, სპეციფიური სუნებისთვის, იგივე ლაქებისთვის, რაღაცა არის ხო აი მომწამლელი ნივთიერებებს ყნოსავენ ხოლმე და ეს რამდენად ნეგატიურად შემდგომ უკვე ახალშობილებზე პოულობს ალბათ გავლენას ძალიან ბევრი საუბრა. თქვენი აი მკაცრი რეკომენდაციებია ყოველთვის გინეკოლოგების, მაგრამ
თუ კვების სახით ვერ ღებულობს, თქვა სოციალურად დაუცველია, ან არა აქვს ის პირობები, რომ ნორმალური კვება მიიღოს, ამ შემთხვევაში შეიძლება ვიტამინების დამატება. ხო, და ესეც ჭირს ხოლმე. რაც შეეხება ორსულობასთან დაკავშირებულ პრობლემებს, რასაც ამოწეს გულწმარვა და ღებილება და ეს სუნები, ეს ფიზიოლოგიური მდგომარეობა და შეიძლება ამის დაკორექტირება იგივე აი კვების რეჟიმის შეცვლით, თქვათ 4-ჯერადი კვებით, მცირე ულუფებით, მშრალი საკვების მიღებით, არათხევადი საკვების მიღებით არის ინტერვენციები, რომ თქვათ შესაძლებელია მედიკამენტების გარეშე ეს დაკორეგირდეს. კი ბატონო, ამ შემთხვევაში უკვე ხდება შესაბამისად რაღაცა მსუბუქად მედიკამენტებით დახმარება, მსუბუქად. ხშირად არის ახალშობილებში, იქნება ეს ჯანმრთელი თუ დღენაკლული მოკლედ ახალშობილი, რაღაც საჭმლის მომნელებელი სისტემის პრობლემები, გაუვალობა, გაზების დაგროვება, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხალბატონი ლამაზი ალბათ ისაუბრებს, მაგრამ რამდენად შეიძლება იყოს აი ეს შემდგომში ეს პრობლემები გამოწვეული იქედან, რომ აი ორსულობის პერიოდში დედა იღებდა რაღაცა საკვებს, არ აქცევდა თავის კვების რაციონს ყურადღებას, ან სხვა პრობლემები, რაც შემდგომ გადავიდა უკვე ახალშობილზე ეს საჭმლის მომნელებელი სისტემის პრობლემები თუ ეს არის უკვე ნაყოფის განვითარების თუ აი მომნელებელი სისტემის არასრულფასოვანი განვითარების უფრო ნაყოფის არასრულფასოვანი განვითარების პრობლემა საჭმლის მომნელებელი სისტემის. აი რა გესტაციის რა ეტაპზე ყალიბდება ეს საჭმლის მომნელებელი სისტემა და როდის არის აი მნიშვნელოვანი და ყურადსაღები რომ არ გამოგვეპაროს ამ კუთხით პრობლემები თუ შეიძლება ამის თავიდან არიდება. აი მაგალითად ორსულობის მე-7 თვეში ყალიბდება დაუშვათ აი საჭმლის მომნელებელი სისტემები, როგორც მენამხედველობა ვითარდება სხვადასხვა ასაკზე ხო ორსულობის. აი ასეთი მდგომარეობა თუ არის, როდესაც მაგალითად ორსულობის აი ამ კვირაზე უნდა მივაქციოთ ყურადღებას დედის კვებას, მდგომარეობას, ჯანმრთელობას, რომ შემდგომ არ არსებობს ესეთი. კი ბატონო, და როგორ ხდება მოკლედ აი ამ გამოსწორება საჭმლის მომნელებელი სისტემის, იმიტომ რომ ახალშობილები ძირთად ან ხელოვნური ერთი საკვები არსებობს ან ბუნებრივ კვებაზე ან ხელოვნურზე, ხო? მინდა გითხრათ, რომ ფიზიოლოგიურ ახალშობილებში კვების პრობლემები მხოლოდ და მხოლოდ გამოწვეული არის ადაპტირებულ ნარევებთან. უნდა ჭამდნენ ბავშვები, აუცილებლად თუთუთი კვებაზე უნდა იყვნენ. მათი პრობლემა ძირითადად არის კოლიკა, თუ ბავშვი ბუნებრივ კვებაზეა, პრობლემები გაცილებით ნაკლებია, მაგრამ ბავშვები განსაკუთრებით დღენაკლი ახალშობილები, რომლებიც არიან ადაპტირებულ ნარევებზე, ისედაც დღენაკლები არიან და მათი კუჭ-ნაწლავი არის სრულიად უმწიფარი, ნაწლავმა შეიძლება განიცადოს იშემია, ნეკროზი, ენტეროკოლიტი და შესაძლებელია ქირურგიულ ჩარევამდეც მივიდეს ან აღდგეს გაუვალობა თუ რა თქმა უნდა გაუვალობა შეიძლება გამოიწვიოს, ნაწლავის გახეთქვაც გამოიწვიოს, ბევრი ანუ ქირურგიული ჩარევა შეიძლება რეანიმაცია დასჭირდეს ამ ბავშვს ამის გამო, ამიტომ აუცილებელია დედის რძის მინიმალური ულუფის მაინც მიღება, აი ამოფენა კუჭ-ნაწლავისა, პირველი ულუფა ხსენი მაინც უნდა მიიღოს და მაქსიმალურად დედამ უნდა შეეცადოს და გაცნობიერებული უნდა ჰქონდეს, რამდენად მნიშვნელოვანია თავისი შვილისთვის დედის რძის მიცემა. ეს პრაქტიკულად ბავშვის ჯანმრთელობის გარანტია. კი ბატონო, ჩვენ ძალიან მძიმე თემა არის პრინციპში სასაუბროთაც, მოსასმენათაც, მაგრამ მაინც უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ არის რეალურად ეს პრობლემა, მკვდრად შობადობა. აი, ხალბატონზეა თქვენ ალბათ უფრო მეტად გაქვთ შეხება ამ შემთხვევებთან პრაქტიკაში გექნებოდათ, ალბათ, როდესაც ვთქვათ, აი მაგალითად მიდის წარმატებულად ორსულობა და დავუშვათ 30-40 კვირაზე რაღაცა აღმოაჩენთ, რომ აი რაღაცა არის ნაყოფი უკვე აღარ მოძრაობს, აღარ სუნთქავს და ასე შემდეგ დაიღუპა. რა ხდება ამის გამომწვევი და რამდენად მოულოდნელად შეიძლება შეიცვალოს მდგომარეობა ორსულობის ისე, რომ ასეთი სავალალო შედეგი დადგეს. რა ხდება ხოლმე ამის გამომწვევი მიზეზები? ზოგადად ტრაგედიაა, როგორც ქალისთვის, ისე ახლობლებისთვის და არანაკლებად ექიმისთვის. ექიმისთვის შეიძლება უფრო დიდი ტრაგედიაც იყოს, იმიტომ რომ ექიმს უწევს ახსნა, პირველად ექიმს უწევს ახსნა თუ რა მოხდა და ხშირად რა მოხდა და უნდა გაუგონო. შეიძლება ექიმი არც იყოს ამ შემთხვევაში მიზეზი, ექიმით გამოწვეული არ იყოს მიზეზი და მას უწევს ამის ახსნა განმარტების. ეს სტრესია როგორც ქალისთვის, ისე პერსონალისთვის. ახლა გამოწვევი მიზეზები უმრავლეს შემთხვევაში უცნობია. თუმცა არის ისეთი მიზეზები, რომელიც ცნობილია იგივე სამიანო გართულებებით გამოწვეული
მიზეზების, პლაცენტის აცლა, სისხლდენა, ნაყოფის პრობლემებით გამოწვეული მიზეზები, გენეტიკური ანომალიები. აი, ქაბატონზია, შესაძლებელია პროგნოზირება, რომ შესაძლოა რაღაც, ანუ ყველა შემთხვევაში შეიძლება არა, მაგრამ არის თუ არა ის გამონაკლისის შემთხვევები, როდესაც თქვათ, შეგიძლიათ პროგნოზირება, რომ თქვენ გაქვთ ისეთი პრობლემა, რომ შესაძლოა ვიყოთ უძლურები და შესაძლოა რაღაც ვადაზე ნაყოფი დაიღუპოს, მაგრამ აკეთებდით მაქსიმალურს იმისთვის, რომ პროგნოზირება შეუძლებელია. არც ამის წინასწარი მარკერები არ არსებობს, რომ განისაზღვროს, თქვა, მტრადშობადობის პროგნოზი და თუ არის მარკერები ნაკლებად ღირებული. უბრალოდ უნდა გაკეთდეს აქცენტი რისკებზე, თუ რა რისკის მატარებელია კონკრეტულ შემთხვევაში კონკრეტული ორსული. აი, რა რისკი თამაშობს მაინც უფრო გადამწყვეტ როლს ამ შემთხვევაში? პირველ რიგში თუ მის ანამნეზში იყო დაფიქსირდა ერთი მტრადშობადობა, შემდგომი ორსულობის დროს არის კვლავ მაღალია რისკი მტრადშობადობის. ანუ ეს არის რაღაცა ანთებითი პროცესების, მანამდე დაუშვათ არსებული რაღაცა გინეკოლოგიური ინფექციები, ვირუსები, თუ ყველაფერი, როგორც აი, ყველაფერი ბევრია გამომწვევი მიზეზები, აი დაწყებული, თუნდაც ბანალური შეიძლება ჩვენ ისე უდგებოდეთ ესე ან მწეველობას და არასასურველი მედიკამენტების მიღებას, დაწყებული აქედან დამთავრებული სომატიური დაავადებებით, როგორც დიაბეტი, ჰიპერტენზიული დაავადება, ფარისებრი ჯირკვლით გამოწვეული პრობლემები, ანტიფოსფოლიპიდური სინდრომი, იდიოპათიური დაავადებები და შესაბამისად უცნობი ეთიოლოგიის მიზეზით გამოწვეული მტრადშობადობა. თქვენ ახცენეთ პლაცენტის აცლა, პლაცენტური უკმარისობა, თუმცა შესაძლოა განვითარდეს ისე, რომ თქვათ, ბავშვი არ იყოს ჯერ დაღუპული ხო, პაციენტი, ქაბატონი, დედა მოვიდეს ამ რაღაცა და დაისვა დიაგნოზი, რომ აქ არის პლაცენტის უკმარისობა, მიმდინარეობს უკვე ბრძოლა ხო, როგორც დედის, ასევე ახალშობილის. შესაბამისად არის ამის საშუალება, ინტერვენციები, რომ მოხდეს დროულად თუ რა უჭირს რომ გადაუდებლად საკეისრო კვეთა არის ამ დროს უპირველესი ჩვენება, თუ შეიძლება რომ არ გაკეთდეს კვეთა და მონაცემების მიხედვით, აი იმ მონაცემებზე დაყრდნობით ინდივიდუალურად უნდა მოხდეს გადაწყვეტილების მიღება დროულად და კვალიფიციურად, რა თქმა უნდა. კი ბატონო, და ხშირად ინტერესდებიან დედები, რომ აი მაგალითად ნაწიბურების საშუალოსნოზე არის, აი ეშინიათ, რომ თუ თქვათ გინეკოლოგი ეტყვის, რომ აი არის რაღაც გარკვეული ტიპის ნაწიბურები, ან როცა არის დაუშვათ მეორე ორსულობა და ასე შემდეგ, რა საფრთხის შემცველია რეალურად და აი აქ აი ამ ნაწიბურების გამომწვევი რა შეიძლება გახდეს? საკეისრო შემდგომის ნაწიბურებზე საუბარი, ნუ დღესდღეობით როდესაც არის მეორე და ნაწიბურის შემდგომ დასაშვებია მშობიარობა, თუმცა მკაცრი კონტროლით, როგორც დედის მდგომარეობის ნაწიბურის შეფასების, ისე ნაყოფის მხრივ. თუ ნორმალურად მიმდინარეობს მშობიარობის პერიოდში, ნაწიბურის არესვით კივილი არ არის, ნორმალურად ფიზიოლოგიურად მიმდინარეობს, შეიძლება მშობიარობა. აქვს აი ამას მაღალია საშუალოსნოს გახევის ნაწიბურის დროს. ესეც უნდა იყოს გათვალისწინებული. ალბათ, ხო, როდესაც უკვე პირველი იყო საკეისრო, მაგრამ ქაბატონზია არსებობს თუ არა რაღაცა სტანდარტი, რომ მაგალითად, როდესაც პირველ ორსულობაზე იყო საკეისრო კვეთა, მეორე ორსულობა დაიგეგმოს დავშვათ 5 წლის ან 3 წლის შემდეგ აი სტანდარტი, როდესაც უკვე ნაკლებად საფრთხის შემცველია, შეიძლება ვთქვათ ფიზიოლოგიური მშობიარობა. სასურველია 2 წელი, ახლა 1 წლის შემდეგაც მოდიან და ზოგი მშობიარობა. მაგრამ აი რეკომენდაცია უფრო 2 წელი მაინც უნდა გავიდეს, რომ ფიზიოლოგიურად თვითონ ორსულის ფიზიოლოგიაც აღდგეს, ეს მხოლოდ ფიზიოლოგია არ არის სტრესული მდგომარეობა, კი, ვთვლით, რომ ეს ნორმალური მდგომარეობაა, მაგრამ ქალისთვის მაინც დიდი ტრავმა, კი, გეთანხმებით აუცილებლად. ეს რახან ვირუსების თემა ვახსენეთ რაღაც გამომწვევებში, ეს იწვევს ალბათ თვითნებურ აბორტსაც ხშირ შემთხვევაში ეგრეთ წოდებულს, ხო, რაღაცა ხდება ნაყოფის ჩამოშლა. არის თუ არა პრაქტიკაში ესეთი შემთხვევები, როდესაც ესეთი გარკვეული პათოლოგიების ფონზე
თვითნებური აბორტი ვითარდება იმ ორსულობის ვადაზე, როდესაც უკვე თუ დროულად მოაკითხავს ჰოსპიტალს, კლინიკას, სამედიცინო დაწესებულებას, დედა შეიძლება მოხდეს ნაყოფის გადარჩენაც. მე უკვე ქაბატონელას ემექნება კითხვა, რომ აი დაიწყო ნაყოფის ჩამოცლა, მაგრამ მიუსწარით და იქ აკეთდა საკეისრო კვეთა ან რაღაცა საშუალებებით იმშობია რა ქალმა. კი, არის ასეთი საშუალებები, თუ თქვათ ქალს ქონდა ორი თვითნებითი აბორტი, უკვე ჩვენ 16 კვირიდან ულტრაბგერითი გამოკვლევით ვაკვირდებით საშვილოსნოს ყელის სიგრძის მდგომარეობას. თუ დინამიკაში საშვილოსნოს ყელის სიგრძე მოკლდება, არის ასეთი საშუალება, საშვილოსნოს ყელზე ცირკულარული ნაკერის დადება 24 კვირამდე, ესეც გარკვეულწილად ამცირებს ნაადრევი მშობიარობის განვითარების რისკს. კი ბატონო და ქაბატონო ლელა, როდესაც არის აი ესეთი ეგრეთ წოდებული თვითნებური აბორტი, აი ამ დროს ნაყოფს რა საფრთხე ემუქრება? ყველაზე მთავარი საფრთხე ეს არის, რომ შეიძლება დაიღუპოს, მაგრამ აი იქ დავშვათ ცოცხალია მოვიდა დედა და შესაძლებელია გადარჩენა, მაგრამ იქ რაღაცა დაინფიცირება, იქ რომ რაღაცა თქვათ სისხლის მოხვედრა ან პირის ღრუში თუ თქვათ მოკლედ ხო თქვენი როლი ამ შემთხვევაში. თქვენი ყურადღება მივაქციო იმას, რომ ამ დროს აუცილებელი არის ორსული ქალი მოხდეს სწორ ადგილას, იმას გულისხმობთ, რომ ზუსტად იმ სტაციონარში მოხდეს, სადაც ამ სერვისის მიწოდება არის შესაძლებელი. ჩვენი კლინიკა სწორედ ასეთია. ანუ ეს არის სახელმწიფოს მიერ მონიჭებული მესამე დონის სერვისების კლინიკა, მიმწოდებელი, სადაც შესაძლებელია როგორც პათოლოგიური ორსულობის მართვა, გართულებული შემთხვევები, ასევე დღენაკული ახალშობილების ყველაზე მძიმე მდგომარეობების მართვა. ამ პრობლემების გამკლავება ერთადერთი მხოლოდ თუ კი არის კარდიოქირურგიული ან ნეიროქირურგიული პრობლემები ხდება რეფერალი მხოლოდ და მხოლოდ მაგ შემთხვევაში და რა თქმა უნდა არის შესაძლებელი მათი დახმარება გამომდინარე გესტაციიდან, წონიდან, მდგომარეობის მიხედვით. სამწუხაროდ დღეს არის ტენდენცია არსებობს ასეთი სიტუაცია, რომ ყველა ახალშობილი სამწუხაროდ ვერ გადარჩება, რაც უფრო ღრმა დღენაკლია ახალშობილი, მით უფრო მაღალი რისკის მქონეა ის და სამწუხაროდ ყველას გადარჩენა არ არის შესაძლებელი, თუმცა ჩვენ გაგვიზრდია 600 და 500 გრამის ახალშობილებით ძალიან კარგი ნევროლოგიური გამოსავლით და კი, ხშირად გვესმის ეს ხოლმე და აი საინფორმაციო სამსახურების ყურადღების ცენტრშიც ექცევა ხოლმე, რომ აი ამ რამდენიმე გრამის, თქვა 9 კილოსაც არის წონის ხშირად ან რაღაცა 600 გრამს იწონის ახალშობილი და ეს ძალიან ხშირად არის მე როგორც ვაკვირდები ყოველ შემთხვევაში მსმენია და გამიგია ხელოვნური განაყოფიერებები, როდესაც არის და რამდენიმე ტყუპი იზრდება ერთად, ხო? აი ამ შემთხვევაში და ალბათ არის თქვენსაც არის ალბათ გინეკოლოგებზეც ამ შემთხვევაში ძალიან დიდი პასუხისგებლობა მოვიდა დედა ხელოვნური განაყოფიერებით და მოკლედ აი ამ დროს ძალიან ალბათ რთული და საპასუხისმგებლოა ორსულობის წარმართვა, პატრონაჟი ასე თუ შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ და არის ყველაზე დიდი რისკი, როდესაც 3 ან 4 ნაყოფია, რომ რომელიღაცა აუცილებლად იღუპება, ხო, ყოველ შემთხვევაში, როდესაც ხელოვნურ განაყოფიერებასთან გვაქვს საქმე, მე ყოველ შემთხვევაში არ მსმენია, რომ აი სადღაც დანაკარგი მაინც არსებობს. აი არის თუ რაღაც განსაკუთრებული სირთულეები და ყველაზე მეტად რა ჭირს აი ამ ქალბატონებთან მიმართებაში ბალანსის დაცვის კუთხით? ხელოვნური განაყოფიერებით მიღებული ორსულობების მართვა, რა თქმა უნდა, საპასუხისმგებლოა და მკაცრი მეთვალყურეობა მიმდინარეობს როგორც ექიმის, ისე თვით ორსულის და მისი ოჯახის წევრების მხრივ. თუმცა ჩვენ თავიდანვე არ ვიცით ამ უნაყოფობის მიზეზი და ეს მიზეზი რა დროს ვლინდება, ესეც შეუძლებელია წინასწარ ამის განსაზღვრა. თუმცა ეს ხშირ შემთხვევაში კი კარგად მთავრდება ხელოვნური განაყოფიერებით მიღებული ორსულობები, მაგრამ ტყუპი ნაყოფით არის შემთხვევები ნაადრევი მშობიარობის და დანაკარგის, თუნდაც დროულად მიყვანის შემთხვევაშიც. არის დანაკარგები და რისი თავიდან არიდებაც ალბათ წინასწარ პროგნოზა ძალიან რთულია. აი თუ გქონიათ პრაქტიკა, რომ აი ხელოვნური განაყოფიერებით მიიღეთ ახალშობილი დაიბადა ტყუპი და არის აი 500 ან 600 გრამი და ამ დროს პირველი ამოცანა ნეონატოლოგების რაში მდგომარეობს და როგორ ხდება მართვა ესეთი პატარა წონის?
მინდა გითხრათ, რომ ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, ეს არის ძალიან რთულად სამართი პაციენტები არიან, ასეთ დაბალი წონისა და გესტაციის პაციენტები. თავისთავად ამათ აქვთ პირველ რიგში სუნთქვის პრობლემები, სუნთქვის დარღვევები, ამათი ფილტვები არ არის უმწიფარი ისევე როგორც სხვა ორგანოები. ორსულობის 37 კვირა მესამე ტრიმესტრში გამომუშავდება ეგრეთ წოდებული ქიმიური ნივთიერება, სურფაქტანტი, რომელიც ალვეოლებს ამოფენს და უწყობს ჟანგბადისა და ნახშირორჟანგის ცვლას ხელს, რათა არ ჩაიშალოს ფილტვები. სამწუხაროდ, რაც უფრო დაბალი წონისა არის პაციენტი და გესტაციისა, მით უფრო ნაკლებია მათთან ეს ყველაფერი განვითარებული. როგორც მოგახსენეთ, მესამე ტრიმესტრში ჩამოყალიბდება სურფაქტანტის გამომუშავება. ამიტომ ესენი არიან მართვის სუნთქვაზე, აქვთ არიან ძალიან მაღალი რისკის ახალშობილები, თუმცა რა თქმა უნდა არსებობს მათი გადარჩენის გზებიც და არის ასეთი პრეცედენტები. ჩვეულებრივად 40 კვირის ვადაზე დაიბადოს, მაგრამ აი რაღაცა მაინც არის რთულად. დიახ, უბრალოდ ლაპარაკობ იმაზე, რომ რაც უფრო დღენაკლია და მცირე მასისა არის, მით უფრო მაღალია რისკები მათი გადარჩენისა და რაც წინა ჯერზე მოგახსენეთ, ამიტომ ზუსტად იმ სტაციონარში უნდა მოხვდეს ეს პაციენტები, სადაც არ დაიკარგება ეგრეთ წოდებული პირველი ოქროს წუთი და პირველი ოქროს საათი და მათ მოიმსახურებათ მაღალკვალიფიციური პერსონალი, გარდა ამისა კლინიკა უნდა იყოს აუცილებლად აღჭურვილი სათანადოდ და ინფრასტრუქტურა უწყობდეს ხელს. კი, ნეონატოლოგია ძალიან რთულია, აი გეთახმებით აბსოლუტურად. და აი, როდესაც ძალიან ცოტა დრო რჩება გადაცემის დასრულებამდე და აუცილებლად მინდა გკითხოთ, როდესაც უკვე დგება ის დრო, რომ უნდა გაეწეროს სახლში, თუ შეიძლება გაუშვათ სახლში, როგორც დედა, ასევე ახალშობილი, ორივესთან მექნება ერთი და იგივე შეკითხვა, როგორც ქალბატონო მზია თქვენ გინეკოლოგთან, ასევე ნეონატოლოგთან. პირველ რიგში თქვენ დავიწყოთ ქალბატონო ლელა. რა შეფასება საბოლოო როგორი არის, რითაც ესე ვთქვათ, ხურავთ ანკეტას და ატანთ, რომ აი თქვენი სახლში წასვლა არის უსაფრთხო. ანკეტამდე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბედნიერები და მადლიერები არიან გინეკოლოგები და მადლობა ჩვენგან მათ, იმიტომ რომ მათი პაციენტები, შემდეგ უკვე ჩვენი პაციენტები გამოჯანმრთელებულები მიდიან სახლში, მაგრამ დღენაკლობის გაწერის კრიტერიუმები არსებობს. მარტო გამოჯანმრთელება და კვება არ ნიშნავს იმას, რომ და გესტაციური ასაკი არ ნიშნავს იმას, რომ ბავშვები არიან ჯანმრთელები და შეუძლიათ წავიდნენ სახლში. ახალშობილის წოვა და ყლაპოვა უნდა იყოს კოორდინირებული, მათი წონა მინიმუმ 2000 გრამზე მეტი უნდა იყოს, ასევე უნდა შეეძლოთ ტემპერატურული რეჟიმის შენარჩუნება. როდესაც აი ინკუბაცია არის, ინკუბატორში იზრდება ბავშვი, არ აქვს ეს მნიშვნელობა, თქვათ 37 კვირას დაიბადა და დარჩენილი 3 კვირა უნდა იყოს თუ ასე შემდეგ. ანუ წონაში მატება ისეთივე ტემპით უნდა მიმდინარეობდეს, როგორც დავუშვათ ფიზიოლოგიურად ან გნებავთ საკეს როგვეთით დაბადებული ბავშვის შემთხვევაში. თავდაპირველად ყველა ბავშვი იბადება შეშუპებული, ამიტომ თავისთავად ყველა იკლებს მასის 10%-ს პრაქტიკულად. ასევე მათ შორის დღენაკლული ახალშობილებიც, მაგრამ რაც შეეხება გაწერის კრიტერიუმების ერთ-ერთი მთავარი ამოცანა სწორედ არის წონა და წონაში სტაბილური ნამატი. სანამ წონაში სტაბილური ნამატი არ იქნება მიღწეული, ახალშობილის გაწერა ბინაზე არ შეიძლება, იმიტომ რომ შეიძლება განვითარდეს შეუქცევადი პრობლემები და ისევ მოხდეს ავადმყოფოში. ამიტომ მაქსიმალურად დაცულები უნდა გაუშვათ ბავშვების სახლში და ჩვენ მუშაობთ ასევე იმაზე, რომ დედებს მივცეთ შესაბამისი განათლება. დადიან თავიანთ შვილებთან, კონტაქტობენ, ვასწავლეთ მოვლას, ჭმევას, რა ეტაპის შემდეგ როგორ უნდა მოიქცენ და რა გააკეთონ, რომ მაქსიმალურად დაცულები იყვნენ. აი, ვიზიტებსაც აქვს ალბათ მნიშვნელობა, ხო? ისევ როგორც სხვა ზრდასრული ადამიანის შემთხვევაში იქნება ეს რაღაც გარკვეული მკურნალობის კურსი, ოპერაცია თუ პოსტოპერაციული პერიოდიც, ანუ უნდა მოვიდეს 6 თვეში ერთხელ, ყოველ კვარტალურად წელიწადში ერთხელ, მაინც დავუშვათ მე გავიკეთე აი ღვიძლის ოპერაცია და რაღაც პერიოდი ვარ მოვალე, ხო, პერიოდულობით მივმართო სპეციალისტს. აი ამ შემთხვევაში როგორ არის, როდესაც იგივე დღენაკლულებზე გნებავთ საუბრობთ, გაეწერა, დასტაბილურდა, აი შემდგომი ვიზიტები. პაციენტებს როდესაც უშვებთ, უკვე აღარ არის დღენაკლული, მას შეუძლია ესენი არიან რამოდენიმე გრამიდან უკვე სრულყოფილი პაციენტი და უფრო არის პედიატრების, უფრო კი არა, ეს არის პედიატრების კომპეტენცია და ოჯახის ექიმების კომპეტენცია, თუმცა გამომდინარე იქიდან რა გზა აქვთ გავლილი ამ ახალშობილებს, ყოველთვის ვცდილობენ, რომ რაღაც მომენტებში მაინც მოგმართონ ჩვენ, ურჩევნიათ და ნუ ჩვენ რა თქმა უნდა ვეხმარებით ამაში. ბუნებრივია და ქალბატონო მზია თქვენით და დავასრულებ გადაცემას, მოკლედ როგორი უნდა იყოს დედის მდგომარეობა
განსაკუთრებით ოპერაციების შემდგომ, რომ იყოს ჩათვალოთ, რომ არის უკვე უსაფრთხო და მისი ბინაზე გაწერა უკვე აღარ უკავშირდება რისკებს. ნუ ეგ შემდგომ რა შეიძლება განვითარდეს, ეგ რაც არაპროგნოზირებადი ამას არ ვსაუბრობ, მაგრამ არის ალბათ გარკვეული პროტოკოლები, რითაც ხელმძღვანელობა. რა თქმა უნდა, თუ გემოდინამიური მონაცემები ნორმის ფარგლებშია, მშობიარობის შემდგომ საშვილოსნოს მდგომარეობა ნორმალურ ფარგლებში არის შესაბამისად მეორე მესამე დღეს შეიკუმშა საშვილოსნო ისე დაუბრუნდა თუ თავისი კრიტერიუმები და ლაბორატორიული ტესტებით სისხლს საზღვრავთ, ულტრაბგერით გამოკვლევას ვატარებთ, ფიზიკურად ობიექტურად ვაფასებთ მდგომარეობას, მეორე მესამე დღეს ვწერთ. თუმცა გაწერა არ ნიშნავს იმას, რომ ისინი უმეთვალყურეოდ არიან, ხდებით მთელი 40 დღის განმავლობაში პერიოდულად და ანუ ეს 40 დღის მეთვალყურება არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია. გაწერიდან ერთი კვირის შემდგომ და გვაქვს ესე კონტაქტი თუ რისკის მატარებელია, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაშიც. იქ არ მოხდეს სისხლის ჩაქცევა, ხო, არ ვიცი გინეკოლოგები, რაღაცა ხდება ხოლმე იქ ანთებითი პროცესები მიმდინარეობს. კი ბატონო, ძალიან დიდი მოკლედ მამაზე რომ ვისაუბროთ ახლა როგორც ნეონატოლოგიაზე, გინეკოლოგიაზე, მე მგონი 1 საათი არაფრით არ გვეყოფა, იმიტომ რომ ამაზე ყველაფერს თავი დავანებოთ. ერთადერთი პესიმისტური განწყობით რომ არ დავასრულოთ, ღენაკულებიც არიან წარმატებულები და გენიოსები, ხო ასეა? თავარი კარგად კი, ნამდვილად თავარია იყოს რაღაცა არ განვითარდეს ისეთი შედეგები არ დადგეს, რამაც შეიძლება ვეღარ გამოსწორდეს მდგომარეობა. ჩვენგან გაწერილი პაციენტებს და საკმაოდ წარმატებით კარგად არიან. წარმატებებს გისურვებთ, მე გისურვებთ, რომ ყველა პაციენტი და დედა და ახალშობილი რომელსაც მიიღებთ და დაიბადება იყვნენ ჯანმრთელები და ნაკლები ნერვიულობა, მოკლედ ესე სამსახურში ჩემი სურვილია ასეთი. 4 აპრილის ჩემი ექიმი ამით დასრულებულია. დღეს დედათა და ახალშობილთა ჯანმრთელობაზე გესაუბრეთ. გადაცემის სტუმრები იყვნენ ბათუმის საერთაშორისო ჰოსპიტალის მეანგინეკოლოგი მზია ხალოში და ასევე ბათუმის საერთაშორისო ჰოსპიტალის ნეონატოლოგიური მიმართულების უფროსი ლელა გობაძე. სტუმრებთან ერთად პირდაპირ ეთერში ბოლო 1 საათის განმავლობაში თქვენთვის მე თამარ კიკნაძე მუშაობდი ერთმანეთს მომდევნო ხუთშაბათს შევხვდებით. ნახვამდის.